Arsatis merets. Ara, moro ekarida, ekmen, tsugamosi. Ara, ეხა ის რო ყოფილიყო 7 საათიდან ჩვენთან ერთად და მთელ ყველაფერს მონაწილეობა მიიღო და ბოლოს აღმოჩენილიყო რა პირადობა არ ქონია. მოგიწევთაც, მაგრამ ვიცი ნამდვილად რომ 5 წუთის წინ შემოვიდა და 2 წუთში ჩამოიტანა პირადობა და დაწერა კი ბატონო. მასე მაშინ სულ ყველაფერს მომწერა ხმისა არის ახლა საჩი ვარ ნებისმიერი წონა. ტონსაც დიმიშოვა. აბა რა. ადამიანობაც არის კიდე ადამიანური რაღაცა უსიამოვნოებაც. Thank you.